სულ რამოდენიმე წამში დაიწყება ის, რასაც თქვენ მთელი კვირის განმავლობაში ელოდით. შეგიძლია დაიწყო. ტრახია ბიჭები, ტრახი! უკვე მეხუთე ორშაბათია ნიჭერის ენაზე ნამდვილი სასწაულები ხდება. მაგრამ ნუ გონიათ, რომ თქვენ უკვე ყველაფერი ნახეთ. რადგან ეს არის შოუ, სადაც ყველა წუთი მოულოდნელობებით არის ახსავსე. დღეს თქვენ კიდევ ერთი გამორჩეულად სახალი. ძალიან საშიში. ცოტა უცნაური. და აღმოჩენებით სავსე დღე გელით. დღეს ორშაბათია. ეს ნიჭიერია. და სულ ცოტა ხანში ყველანი ვნახავთ თუ რითი გაგვაოცებენ დღევანდელი კონკურსანტები. რითი იქნება დღევანდელი დღე გამორჩეული და ამჯერად ვინ გახდება ჟიურის და მაყურებლის რჩეული. ქვევით უამრავი ხალხია შეკრებილი და მათთან ერთად ჩვენ წამებს ვიხდით, რომ ნიჭირის კასტინგი დაიწყოს. ვანიკო, მოდი დღეს აქედან მივესალმოთ ჩვენს აუდიტორიას. დღეს მეხუთე დღეა და სულ უფრო ცოტა დრო რჩება კასტინგების დასრულებამდე. ამიტომ მღელვარება უფრო და უფრო მადულობს. ყველას სურს გამოიყენოს შანსი მისი ცხოვრების შესაცვლელად. თითოეულ კონკურსს აქ მოსვლის თავის მიზეზი აქვს. ჩვენ მოვედით, რომ ხალხს ჩვენი ნიჭი დავანახოთ. გამოვცადობდი და ჩემი თავი. გახდე ცნობილი ცხოვრების ბოლოს მოვედი იმისთვის. მოვსინჯო ჩემი შესაძლებლობები. თუ მეორე ტურში გადავედი, ჩემი აზრით მოვეწონები. იცები, ზნახ და გვეშინა. თუმცა ყველაფერი დამოკიდებულია ამ სამ ადამიანზე. რუსთავიორის მარკეტინგისა და პროგრამირების მენეჯერი გეგა ფალავანდიშვილი. შენ ცეკვას აქ და შაკირა. საერთაშორისო კლასის ვარსკვლავი მომღერალი სოფო ნიჟარაძე. ეს არ იყო კარგი შესრულება. ეს იყო ძალიან კარგი შესრულება. ერთადერთი და განუმეორებელი ვანო ჯავახიშვილი. ეს არის მე მგონი ხალხური ბიტბოქსი. რატო რო იასო? არა რო თქვა, მეც კეპურტები ძალიან მეშინია. მონაწილეები დილიდან რიგში დგანან. ზოგი უკვე ფოიეში იცდის. იქნებ სწორედ მათ შორის არის ნიჭიერის დღევანდელი აღმოჩენა. იქნებ ეს მოცეკვავეა, ან თუნდაც ეს მდუმარე ადამიანი, ან სულაც ეს. დღის ბოლომდე ყველაფერი გაირკვევა. მანამდე კი პირველი კონკურსანტის ჯერია და ეს ჯგუფი Our Style-ია. ისინი სპეციალურად ნიჭიერისთვის შეიკრიბნენ და მთელი ერთი წელი ემზადებოდნენ ჟიურის წინაშე წარსადგინად. ვნახოთ, დაუფასდებათ თუ არა ეს შრომა. ჩვენ ვართ ჯგუფი Our Style-ი, თბილისიდან ცეკვავთ ჰიპ-ჰოპს. ჯგუფი ჩამოყალიბდა ერთი წლის უკან დაახლოებით. წინა ნიჭის უყურებდით, იქ ვნახეთ მოცეკვავეები და ანუ ჩვენ ჩვეგვიძლია ეგეთ სტილის ცეკვა და ჩვენი ძალების მოსინჯვა გვინდა. რა მაგარი გუნდი ხარ? კომანდა ა, ესე ქვია თქვენ გუნდს. რამე შედახილი არ გაქვთ? აბა მიდი 1 2 3. Our Style! Yeah, აბა მიდი სცენაზე. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანით თუ შეიძლება. ჩვენ ვართ ჯგუფი Our Style. ვასრულებთ ჰიპ-ჰოპს. ა რატო გაწერიათ? ეს უბრალოდ. ანი ფორმა. ანი ფორმა. საიდან გაიცანით, როგორ გაიცანით ერთმანეთი და რამდენი ხანია რაც არსებობს თქვენი ანსამბლი? ნუ დაახლოებით ერთი წელი არის. ნაც ნიჭიერები ნახეთ, იმის მერე შევიკრიბეთ. ესე იგი, ანსამბლის ჩამოყალიბება მაინც ჩვენმა პროექტმა გადაგაწყვეტინა. დიახ, დიახ. კარგი. ართე. წახვიეს უკან. რა კარგია! რობოტები არიან! რა მაინტერესებს, ეს ცეკვა თქვენი მოგონილია თქვენ თვითონ? დიახ. ძალიან მოქნილები ხართ და ძალიან კარგები ყველა. დიდი მადლობა ესეთი შესანიშნავი ნომრისთვის. მადლობთ. რა ვიცი, მე მგონია რომ ამ სფეროში ერთ-ერთი ლიდერები ხართ ჩემი აზრით. გეგა? კი. მეც კი. მეც რა. თქვენ გაქვთ სამი კი და გადასული ხართ შემდეგ ტურში. Let's get it started. Let's get it started. აბა გელოდებით მეორე. დღე კარგად დაიწყო. კასტინგის პირველივე ნომერი წარმატებული აღმოჩნდა.